Legitimația am sistemis, imitor, ეს არ არის ასამართლო, უბრალოდ შენობას ქვია, აწერია ისე და მანტიები აცვიათ ბანდიტებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, ვინც რუსულ რეჟიმს ემსახურებიან, ამიტომ კატეგორიულად არ ვაპირებ ამ სასამართლოში მონაწილეობის მიღებას, თუ ძალით იქ წამიყვანენ, მაინც არ მივიღებ მონაწილეობას ვიპოვი ფორმას როგორ და მაინც არ შედგება ეს სასამართლო ჩემი მონაწილეობით. ასევე არ დავემორჩილები იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც მიიღებს ეს სასამართლო. ბუნებრივია მათ შეუძლიათ ჩემი იძულება, მე აქ სადაც მომერევიან რა ვქნა, მომერიან, მაგრამ მე ჩემინებით არც ერთნაბიც, არც აღსრულებისთვის სასამართლო გადაწყვეტილებას არ გადავდგა. Სასამართლოს ხდომებს რამდენიმე